წლის განმავლობაში მშენებარე ფოთის სტადიონი, რომელიც ისევ დაუსრულებელია. ტექნიკაც არ ყავდათ, რაღაცა 70-იანი წლების ტრაქტორით რო დაიწყებთ ხრას და ეს არის საქართველოს სირცხვილი. პირდაპირო დავარქვა ამას სახელი, აშკარა იყო რომ კორუფციული სქემა დალაგდა. დარღვევებით მშენებარე ზუგდიდის სტადიონის საქმეზე სუსმა გამოძიება ახლა დაიწყო. განხმა ბალახი, არ ხდებოდა მის პერიოდული მორწყვა. ჯერაც არ ვიცი ჩვენ ზუსტად როდი შეიძლება ზუგდიდში საფეხბურთო სტადიონის მშენებლობა დასრულდეს. მომეცი საშუალება რომ ადგილზე გავეცნო. და ბათუმის სტადიონი, რომელიც 145 მილიონი ლარი დაჭდა და ორი თამაშის შემდეგ მინდვრის საფარი გაფუჭდა. ბათუმის საფეხბურთო სტადიონზე იყო პრობლემები სისხლისღვრა სიმასთან დაკავშირებით. დროში გაწელილი და საეჭვოდ კორუფციული მსხვილი ინფრასტრუქტურა პროექტები, რომელზეც პასუხი ამდრომდე არავის უკია. მე-19 საუკუნის ბოლოს ბრიტანელმა მეზღვაურებმა ფუტბოლი პირველად ფოთში ითამაშეს და აქედან მთელ საქართველოში გავრცელდა. ხომ ხედავ, მარცხენა ჰალბერგის შედარებით სუსტია, მიდი ითამაში. ყველა დროის საუკეთესო ქართველი ფეხბურთელის ბორის პაიჭაძის მშობლიური ქალაქი, რომელსაც ქართული ფეხბურთის აკვანსაც უწოდებდნენ, მერვე წელია ცენტრალური სტადიონის მშენებლობის დასრულებას ელოდება. ამ ლოდინში ქვეყნის ერთ-ერთი უძველესი საფეხბურთო გუნდი კოლხეთი 1913 მესამე ლიგაში გავარდა. კოლხეთი 1913 ფოთი საქართველოს პირველი გუნდია და დღეისდღეობის მონაცემებით გუნდი არის მესამე ლიგაში, რაც ალბათ ხოთ ფოთის არა, ეს არის საქართველოს სირცხვილი. აი 7-8 წელს განმავლობაში ხან რაგბის მოედანს თხოვულობდი, როცა საშუალება იყო და ხან გასული თამაშებს თამაშობდი სხვადასხვა ქალაქებში. ყველა სტადიონი არის ქირა. 1994 წელს აშენებულ ფოთის ცენტრალურ სტადიონს პირველი რეკონსტრუქცია 1985 წელს ჩაუტარდა. თუმცა 2009 წელს უკვე სრულად ამორტიზირებული იყო ტრიბუნები, მოშლილი გასახდელები, საშხაპეები და განათება. ფოთის სტადიონის განახლების პირობა 2012 წელს ჯერ კიდევ ოპოზიციაში მყოფმა ქართულმა ოცნებამ დადო. ამ თემას ეკა ბესელია ლობირებდა, რომელიც ფოთში ოცნების მაჟორიტარი დეპუტატი გახდა. დღეს ბესელია ოცნების ოპოზიციაშია. ფოთის სტადიონი ისევ აუშენებელი. პირდაპირო დავარქვა ამას სახელი, აშკარა იყო რომ კორუფციული სქემა დალაგდა, მაგრამ სამწუხაროდ აქ მარტო თვითმართველობა არ იყო ჩართული. მე გამიჩნდა, განცდა, რომ ამ ჯგუფს ფარველობდა საკმაოდ მაღალ დონეზე გარკვეული პირები, შესაძლოა ძალოვან უწყებებშიც. თქვენ აი სურათებში შეგიძლიათ შედარება გააკეთოთ, აი რა იყო პირვანდელი პროექტი, როგორი უნდა ყოფილიყო ეს პროექტის ამ პროექტის საბოლოო სახე და დღევანდელი ასე ვთქვათ გადაკეთებული პროექტი. ამიტომ უნდა მოეკითხოს იმ ადამიანებს, ვინც განას გადაასხვაფერა და სიტყვაზე გადააკეთა ეს პროექტი. თავდაპირველი პროექტით ძველი საფეხბურთო მოედნის ადგილზე 6-დან 8000 ადამიანზე გათვლილი სტადიონი უნდა აშენებულიყო, რომელიც უეფას მეორე კატეგორიას დააკმაყოფილებდა. პროექტი, რომელიც 2013 წელს შეპესე საუკმაში ადგინა, ფოთის ბიუჯეტიდან 110000 ლარი გადაიხადეს. დამატებით 4000-მდე ლარი კი ამ პროექტის ექსპერტიზაზე დაიხარჯა. აუდიტის სამსახური 2019 წლის ანგარიშში პირდაპირ წერს, რომ სტადიონის მშენებლობის საპროექტო დოკუმენტაცია უხარისხო და არაკვალიფიციური იყო. მეტიც, ჩანდა კორუფციის ნიშნები. საპროექტო და პროექტის ექსპერტიზის ჩამტარებელ კომპანიებს ერთი დამფუძნებელი აღმოაჩნდათ. 2013-2017 წლებში ფოთის სტადიონის დაუსრულებელ რეკონსტრუქციაზე ორმა კომპანიამ, New Construction-მა და ხიდმა იმუშავეს. New Construction-მა ტენდერი 2013 წელს მოიგო. ეს ყოფილი დეპუტატის, კანდიდ კვიციანისა და რუსეთში საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის ყოფილი თავმჯდომარის, ლეონარდო დევდარიანის კომპანია იყო, რომელსაც ფოთის მუნიციპალიტეტმა ავანსის სახით 900,000 ლარი გადაურიცხა. თუმცა სამ თვეში ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ხელშეკრულება გაუწყვიტა და სასამართლოში უჩივლა. ზუსტად ანალოგიური განმეორდა ხიდთან დაკავშირებით, რომელმაც 2014 წელს ავანსად უკვე 700,000 ლარი წაიღო, თუმცა სტადიონი მანაც ვერ ააშენა. როცა ვსაუბრობ ჩვენ სავარაუდო კორუფციულ გარიგებებზე, კითხვას აჩენ ზუსტად ეს მოქმედებები, როცა ავანსად აძლევ კომპანიას 590,000 ლარს, 500,000 ლარს, მეორე კომპანიას 700,000 ლარს. ლოგიკურად ჩდება კითხვები, რატომ აძლევ ავანსად კომპანიას სამუშაოს დასაწყისში. აქ საუბარი იყო პირველ ნიუ კონტრაქტთან დაკავშირებით, 500,000 ლარი მიითვისა და გაიქცა.
მეორე კომპანიაზე გითხარი 700000 ლარი მისცემ და 500000 ლარი ავანსიდან 518000 ლარი სასამართლოში დაობენ ეს ადამიანები გვეკუთნის არ გვეკუთნის ასე შემდეგ და ტექნიკაც არ ყავდა რაღაცა 70-იანი წლების ტრაქტორით რო დაიწყებ ხრას და ის რაცაც ერთკვირაში ახალი ტექნიკით აგეთებ იმას დაჭირდა 3-4 თვე და ვადებშიც ვერ ჩაეტია ის ერთი ფირმა მიატოვა მე სამუშაო მე ისევ თავიდან გამოცხადა ტენდერი მე მეორე ფირმა ერთხელ იგივეს გააკეთე მეორე ჯერ იგივეს გააკეთე რა თქმა უნდა ლოგიკური ეჭვი ჩდება იმასთან დაკავშირებით რომ კორუფციულ სქემებზეა საუბარი ნიუ კონსტრაქშენის მენეჯმენტისგან განსხვავებით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ხიდის დირექტორი თეიმურეს წივწივაძე 2015 წლის ნოემბერში სტადიონის რეაბილიტაციის პროცესში 900,000 ლარის მითვისების ფაქტზე დააკავა და მალევე საპროცესო შეთანხმებით გაათავისუფლა წივწივაძე კორუფციულ გარიგებებს უარყოფს და ჯარიმას დღემდე იხდის. არა, ვით არის კორუფციული, არა, ნოლი, მაგაზე ის კორუფციული პრობლემები შეგვექნა, მაგრამ მართლაც მაინც დავფარავ. ამ საპროცესო შეთანხმებიდან გამომდინარე, ჩვენ დასაყარია და დავფარავ. კორუფცია მაგ შემთხვევაში საერთოდ არ არის. 2017 წლიდან ფოთის მუნიციპალიტეტმა სტადიონის რეკონსტრუქციის დასრულება უკვე ბიძინა ივანიშვილის ელიტა ბურჯს მიანდო. სატენდერო ხელშეკრულების ღირებულება 1,863,000 ლარი შეადგინა. ამ დროისთვის პროექტში უკვე იყო შესული ცვლილება, რომლის მიხედვით ფოთის სტადიონს მეორე კატეგორიის ნაცვლად უფრო მაღალი სტანდარტის UEFA-ს მესამე კატეგორიის მოთხოვნები უნდა დაეკმაყოფილებინა, ანუ საერთაშორისო მატჩების მასპინძლობაც შეძლებოდა. ფოთის მთავრობამ ამ შემთხვევაში ავანსად ელიტა ბურჯს 1,750,000 ლარი გადაურიცხა. ადააშავა იმ ფეხბურთელებმა 2 მეტრიანმა ხალხმა. 2 მეტრიანმა ხალხმა მე ვერ ვიმართები წელში და ეს. ანუ იქ სრიალი ჩემიდეს. ასე გამოიყურებოდა ელიტა ბურჯის მიერ დასრულებული სამუშაოები 2019 წლის აგვისტოში, რომელსაც ფოთის მერიამ პირველი ეტაპი დაარქვა. მოდით და გადაიღეთ ხალხნო, მოდით. ეს რა უბედურება, ეს რა? ფოთის საკრებულოს დეპუტატი აქ ახალი სტადიონის საშხაპიდან გამოწვა. ხელმაინც ხომ უნდა მოვიდეს? გელა, გელა. სამსახურება ხომ უნდა შეამოწონე? ეს ხელმაინც დაინტერესდნენ რა კეთდება? ნიშანდობლივია, რომ ფოთის მთავრობამ ელიტა ბურჯს, რომელიც ბიძინა ივანიშვილის კომპანია, აღარ უჩივლა. აუდიტის დასკვნაში ვკითხულობთ, რომ ფოთის მერიამ აქაც დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრები ავანსად დაუსაბუთებლად გასცა. ამ კომპანიას სამუშაოები ჩაებარებინა უნდა 2018 წლის იანვარში. საბოლოო მიღება ჩაბარების აქტი გააფორმეს 2019 წლის აპრილში, ანუ 16 თვის შემდეგ და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არათუ დააჯარიმათ ერთმართველობამ ელიტა ბურჯი ვადაგადაცილების გამო და პირგასამტეხლო არ გადაახდებინა, რაც ხელშეკრულებაში გაწერილი იყო. არამედ 8ჯერ გაუხანძლივეს ხელშეკრულება, 8 ცვლილება შევიდა ხელშეკრულებაში და საბოლოოდ 2019 წლის 15 მაისამდე მიიტანეს ჩაბარების ვადა. ფოთის საკრებულოს ოპოზიცია ითხოვდა, რომ უხარისხოდ და სანახევროდ აშენებული სტადიონის მიღება ჩაბარება არ მომხდარიყო. ძველი წერტილია, ხანჯიდან უნდა უღუნოს კაცო. ძველი წერტილში რო შევა ადამიანი. 2019 წლის ოქტომბერში სტადიონი, სადაც მხოლოდ ერთი ტრიბუნა იყო დასრულებული, მაინც გახსნეს. ამის შემდეგ მთავრობამ ფოთის მუნიციპალიტეტ სტადიონის მშენებლობის დასრულების უფლება ჩამოართვა და ახალი 5,300,000 ლარის ღირებულების ტენდერი 2019 წლის ბოლოს უკვე მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოაცხადა. ეს ტენდერი უკონკურენტოდ მაკრო კონსტრაქშენმა მოიგო. ბოლო 19 თვეა სამხრეთ და ჩრდილოეთ ტრიბუნების სათადარიგო მოედნის მშენებლობას, განათებისა და ტაბლოს მოწყობას თურქულ-ქართული კომპანია ახორციელებს. ჩაბარების ვადები აქაც დაირღვა. ამ დრომდე არ არის ექსპლუატაციაში სტადიონის განათების სისტემა. ფოთში რამდენიმე წელია მიმდინარეობს სტადიონის მშენებლობა. თანაც დარღვევების ფონზე რამდენჯერმე შეიცვალა სამშენებლო კომპანია. მათ შორის მიმდინარეობს სასამართლო დავაც. და სტადიონის მშენებლობა ჯერაც არ დასრულებულა. თქვენი აზრით ვინ არის პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე? ანუ არ ამგონი ეხა შესაბამისი ადგილი იყოს აქ რამ სტადიონზე გისვამ. ავიგე ხოდა ეხა თამაში მიდის ხო, უყურებთ ყველანი და დასრულდება და შემდეგ გავაკეთე მოგვიანებით კომენტარი. იყო პრობლემები 2012-ამდეც იყო, 13-ამდეც იყო, 15-ამდეც იყო. მე რომ მოვედი, როგორც კი დავიწყეთ მაგის მშენებლობა, ასე ვთქვათ, ეტაპურად გეგმიურად მიმდინარეობს. აუდიტი პირდაპირ უთითებს, რომ სრულიად უხარისხო პროექტი შეიძინა მოცემულ შემთხვევაში მუნიციპალიტეტმა. შესაბამისად, თუ უხარისხოა პროექტი და გამოუსადეგარი, ასეთ შემთხვევაში გამოდის, რომ ბიუჯეტიდან
სახსრები დაიხარჯა არამიზნობრივად. შესაბამისად, აქ შესაძლოა ჰქონდეს სისხლის სამართლის დანაშაულთან ადგილი, მაგალითად ეს შეიძლება იყოს სამსახურებრივი გულგრილობა ან უფლებამოსილების ბორდად გამოყენება, ან შეიძლება მითვისება გაფლანგვა ან რომელიმე სხვა დანაშაული. თავისუფლების მონიტორმა არაერთი მცდელობის მიუხედავად ფოთის სტადიონის მშენებლობის თაობაზე კომენტარი ვერ მიიღო მუნიციპალური განვითარების ფონდიდან. ფოთის სტადიონი, რომელიც 8000-ის ნაცვლად დღეს მხოლოდ 4511 მაყურებელს იტევს, მერვე წელია შენდება. 7 წელი დასჭირდა ლამანშის რუტაში წყალქვეშ საფრანგეთ-ბრიტანეთის დამაკავშირებელი ევროგვირაბის გაჭრას, რომელიც ამერიკის ინჟინერ-მშენებელთა საზოგადოებამ თანამედროვე მსოფლიოს 7 საოცრებათა სიაში შეიტანა. მეხუთე წელია ზუგდიდის დინამოს საშინაო მატჩებს სოფელ განმუხურში მართავს და სტადიონის ქირის გადახდა უწევს. საკუთარი ქალაქიდან დევნილი დიდი ტრადიციების გუნდი მოედნის არქონის გამო ჯერ უმაღლესი ლიგიდან მეორე ლიგაში აღმოჩნდა. დღეს კი მესამე ლიგაში გავარდნის კანდიდატია. მე მოლოდინის რეჟიმში ვარ და ველოდებთ. ფაქტია, რომ დარღვევებით არის იქ გაკეთებული, თქვათ იგივე სტადიონის იქ ბევრი რაღაცებია შესაძლებელი, ნუ არ ვიცი ახლა რა როგორ, მაგრამ კონკრეტულად, მაგრამ ფაქტია, რომ ვიყო იქ დარღვევები და ალბათ იმედია, რომ უახლოს მომავალში ზომებს მიიღებენ. ზუგდიდის მთავრობამ სტადიონის მშენებლობა 2015 წელს დაიწყო. UEFA-ს მესამე კატეგორიის 7500 მაყურებელზე გათვლილი ძირითადი საფეხბურთო არენა, რომელიც 2017 წელს უნდა გახსნილიყო, დღეს ასე გამოიყურება. პირველ ტენდერში სამშენებლო კომპანია დაგი 9,747,000 ლარით გაიმარჯვა. სტადიონის ჩაბარებამდე რამდენიმე თვით ადრე, როცა ზუგდიდის მერიას დაგისთვის უკვე 8 მილიონ ლარამდე ჰქონდა გადახდილი, ადგილობრივი მედიით საფეხბურთო მოედნის გარშემო ბეტონის ჯებირის კადრები გავრცელდა. ამასთან ახალ არენაზე ტრიბუნები იმგვარად იყო მოწყობილი, რომ 355 ადგილიდან მოედნის ნახევარს მაყურებელი ვერ დაინახავდა. ზუგდიდის მერიის ზედამხედველობის წარმომადგენლებმა ამ ფაქტს პროექტის ხარვეზი უწოდეს. არ ვიცი ახლა ეს საპროექტო შეცდომა გაიპარა ალბათ და ეგ არის, მაგრამ ფეხზე დგომით ყველა ნახავს და ალბათ მერე მოულის ადმინისტრაცია ან იაფად გაყიდეს ბილეთებს ან რაღაცას და მაგასაც ეშველება. თავისუფლების მონიტორი შეეცადა ზუგდიდის მერიაში მიიღო პასუხი, როგორ გაიპარა პროექტსა და მშენებლობაში ხარვეზები, რომლითაც საბოლოოდ სახელმწიფო ბიუჯეტმა მილიონობით ლარი იზარალა. სამუშაოების ზედამხედველობა სწორედ მერიას ევალებოდა. უწყებაში არავინ გვიპასუხა. სამეგრელოს ყოფილი გუბერნატორი, ამჟამად ოპოზიციონერი პარლამენტარი ალექსანდრე მოწერელია კორუფციის ნიშნებზე საუბრობს. ხშირ შემთხვევაში არის ისეთი, რომ ჩდება საფუძვლიანი ეჭვი იმის, რომ არსებობს რაღაცა შეთანხმება კონკრეტული თანამდებობის პირებთან. უნდა იყოს აბსოლუტურად ქმედება საგამოძიებო სამსახურების, რომ ის ერთხელ და სამუდამოდ ერთი თუნდაც ბოლომდე გამოძიებული და დამდგარი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იყოს სამაგალითო სხვისთვის, რომ არ გაჩნდეს ანალოგიური პრობლემები და რისკები. ზუგდიდის ძირითადი და სათადარიგო სტადიონების პროექტი ქალაქის მუნიციპალიტეტმა პირდაპირი მიყიდვით ტენდერის გარეშე კომპანია თბილქალაქ პროექტს დაუკვეთა და 120,000 ლარი გადაუხადა. თბილქალაქ პროექტის მაშინდელმა ხელმძღვანელმა ირაკლი კვარაცხელიამ სატელეფონო საუბარში დაგვიდასტურა, რომ ტრიბუნის გარკვეული ნაწილიდან მოედანი სრულად არ ჩანს. პროექტში ბეტონის ღობის არსებობა კი უარყო. საპასუხოდ მშენებელი კომპანია დაგის მთავარი ინჟინერი პროექტის ნახაზის იმ ადგილს გვაჩვენებს, სადაც ბეტონის ღობეა მითითებული. გვეწერა მოედნის პერიმეტრზე სადრენაჟო სისტემის დამცავი კედლის მოწყობა. რკინა ბეტონის შესაბამისად მოხდა ამის ჩასხმა, რომელიც ასევე ნახაში არის მოცემული. როდესაც ეს ტენდერი გამოცხადდა, კომპანიას, მონაწილე კომპანიას უნდა ქონოდა 20 მილიონი ლარის ანალოგიური სამუშაოები შესრულებული. დაგის ქონდა მანამდე სტადიონები გაკეთებული? მე მაგაზე ვერ გაქცენ პასუხს, იმიტომ რომ ჩემ კომპეტენციაში არ შედი. 2019 წელს სტადიონის ადმინისტრაციულ შენობაში ჭერი ჩამოინგრა, წვიმა ჩავიდა და დაზიანდა გასახდელებიც. გახმა სტადიონზე დაგებული ბუნებრივი საფარი. კომპანია დაგში ხელს ზუგდიდის მთავრობისკენ იშვერენ. მანდარი რაღაც ძალიან ჭარბი რაოდენობით ნესტი და ამ ობიექტის კონსერვაცია რომ მოხდა, ან ღიობები ყველაფერი დაკეტილი იყო, იქ ძალიან ნესტია, ვენტილაციას გაკეთებაც ვერ მოხერხდა, ანუ ბიუჯეტიდან გამომდინარე შემდეგ უნდა გაეკეთებინა. თუმცა 2 წელიზე მეტი იყო დაკეტილი, ხო და ამ სინესტეზე და იმაზე აი ხუ გეუნები აი ყველაფერში ის იყო, რა ქვია.
წყალი და ნესტი. ძალიან მალე ეს ბუნებრივი საფარი გახმა და გახდა უვარგისი. ჩვენ რო დავასრულეთ ჩვენი ხარჯებით, მიყავდა დიდი ვებირთელა წყლის მანქანები, წყალი არ ქონდა. ჩვენ როცა გამოვედით, მაშინაც მწვანე იყო, მაგის ფოტოები, ვიდეოები არსებობს და ხან შემდეგ თუ არ მოურწყეს და არ მოულეს, მე ნანახი მაქვს მეთქი გეუნებით, აი ეს ძროხები ბალახობდნენ. ტენდერის პირობებით დაგ ზუგდიდის სტადიონზე ერთი ტრიბუნის გადახურვისა და სტადიონის განათების სისტემის მონტაჟის ვალდებულებაც ჰქონდა, თუმცა ეს სამუშაოები არ შეუსრულებია. ამის მიუხედავად ზუგდიდის მთავრობამ უხარისხოდ აშენებული დაუმთავრებელი სტადიონი მაინც ჩაიბარა და ისე დაკეტა, რომ იქ ერთი თამაშიც არ გამართულა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა რვაივნის მოგვწერა, რომ ანტიკორუფციულ სააგენტოში მიმდინარეობს გამოძიება 382 მუხლის პირველი ნაწილით. სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე ზუგდიდის მერიის მიერ გამოყოფილი სპეციალური ინსპექტორების ჯგუფის მიერ ზუგდიდის ცენტრალურ სტადიონზე ჩატარებული უხარისხო პროექტისა და ხარჯდაღრიცხვის შეუსაბამო სამშენებლო სამუშაოების ჩაბარებასთან დაკავშირებით. 2019 წელს პროექტის მეორე ეტაპის სათადარიგო სტადიონის მშენებლობაზე გამოცხადდა ტენდერი. პროექტის განხორციელება აქაც ისევე როგორც ფოთში ადგილობრივ ხელისუფლებას ჩამოერთვა და მუნიციპალური განვითარების ფონდს გადაეცა. პროექტის მეორე ეტაპის ტენდერში ფოთის მსგავსად კომპანია მაკრო კონსტრაქშენმა 9.900.000 ლარად გაიმარჯვა. ახალი ტენდერით გამარჯვებულ კომპანიას ძირითად სტადიონზეც დაევალა სამუშაოების განხორციელება. უკვე დაგებული ბუნებრივი საფარის აღება და ახლის დაგება, ტრიბუნების გადახურვა, მოედნის განათების მოწყობა, შიდა და გარე საინჟინრო კომუნიკაციების მოწყობა. მაკრო კონსტრაქშენმა ბიუჯეტიდან ავანსის სახით 3 მილიონ ლარამდე და სამუშაოების 10 თვეში დასრულების ვალდებულება აიღო. სტადიონები დღემდე დაუსრულებელია. რომელიც საქმიანი საქმის წარმოების წესები, ხო? თუ ადგილის გადაცილება იქნება, შეიძლება გამოქმედება კანონის შესაბამისი ორგანიზებები ახალ მუნიციპალური განვითარების ფონდში თავისუფლების მონიტორის შეკითხვებს არ ზუგდიდის სტადიონთან დაკავშირებით უპასუხეს. ჩვენ მოვიკვლიეთ ფონდის დოკუმენტი, რომელშიც სამუშაოების შეჩერების საფუძველია ახსნილი. დოკუმენტის მიხედვით მაკრო კონსტრაქშენის მიერ სამუშაოების წარმოებისას გამოვლინდა პროექტში და ადრე შესრულებულ სამუშაოებში ხარვეზები. ფონდმა და კომპანიამ საკითხის შესასწავლად სამხარაულის ექსპერტიზას მიმართეს. დოკუმენტში ვკითხულობთ: სხვა კონტრაქტორის მიერ შესრულებული სამუშაოების ნაწილი არ შეესაბამება სტანდარტებს. ამის გამო სტადიონის ცალკეული ნაწილი გადასაკეთებელია, ნაწილი კი ხელახლაა მოსაწყობი. ამის შემდეგ მაკრო კონსტრაქშენის ხელშეკრულებაში ცვლილებები შედის. ხელშეკრულების ღირებულება 6 მილიონი ლარით მცირდება და კომპანიას მხოლოდ დაგის მიერ შესრულებული სამუშაოების გადაკეთების ვალდებულება რჩება. არსებული რკინაბეტონის კონსტრუქციის ნაწილის დემონტაჟისა და ნაწილის გამაგრებისთვის კომპანია 30.400 ლარს მიიღებს. სტადიონზე შემოვლებული ბეტონის ღობის დემონტაჟი კი ბიუჯეტს 35.000 ლარი დაუჭდა. ამ კედლის აშენებაში დაგი 75.000 ლარი აქვს მიღებული. დაგის წარმომადგენელი პასუხისმგებლობას მთლიანად პროექტის ავტორს აკისრებს და ამბობს, რომ ხარვეზიანი სამუშაოების მიზეზი ხარვეზიანი პროექტია. ჩვენ ავაშენეთ პროექტის მიხედვით, მან წერია, რომ პროექტი არ შეესაბამებოდა რაღაცა სტანდარტებს. შესაბამისად, ეხლა მე თუ პროექტი დავაშენე და პროექტი არ შეესაბამებოდა სტანდარტებს, რა გამოდის, რომ მაშინ სამუშაოც არ შეესაბამება? ჩემთვის სტანდარტი არის პროექტი. ერთ-ერთი სტანდარტი ვიცი მე. ხო და იმასაც არ შეესაბამებაო მაშინ ესეთ წერია. ეგეთი რამე არ არსებობს, მაგაზე დასკვნა არსებობს. აი, იქნებ მაგის დამწერს კითხოთ. სტადიონის გადაკეთება და დემონტაჟი მაკრო კონსტრაქშენს მიმდინარე წლის მარტში უნდა დაესრულებინა. მაისში ადგილზე მისულებს რამდენიმე თანამშრომელი დაგხვდა, რომლებიც არ მუშაობდნენ. ეხლა მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები? დასრულდება, არ ვიცი, მაგრამ მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები. აქტიურად მიმდინარეობს. ახლა რატომ არ ხორციელდება სამუშაოები? პერერიბზე არის ამიჭი. წინაზეც რო ვიყავით, მაშინაც პერერიბზე იყო. წინაზე ვერაფერს ვერ ვიყავით. ივნისში კომპანიამ სამუშაოები განაახლა, თუმცა დაგეგმილ გრაფიკს ჩამორჩება. რა სახის სამუშაოები მიმდინარეობს ამჟამად? ეხა გამაგრებითი სამუშაოები. 2021 წლის იანვარში მუნიციპალური განვითარების ფონდმა ზუგდიდის სტადიონთან დაკავშირებით კიდევ ერთი, ამჯერად 350.000 ლარის ღირებულების ტენდერი გამოაცხადა. გამარჯვებულ კომპანია კარკას არსებული პროექტის მოდიფიკაცია და შეცვლა და შემდგომ უკვე ახალი პროექტის მიხედვით განხორციელებული სამუშაოების ზედამხედველობა დაევალა. კარკასის მთავარმა ინჟინერმა თავისუფლების მონიტორს სატელეფონო საუბარში დაუდასტურა, რომ ზუგდიდის მშენებარე სტადიონი დღეის მდგომარეობით უეფა სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს.
აკმაყოფილებს და მისი გადაკეთება ამიტომ გახდა საჭირო. ჯერჯერობით უცნობია კიდევ რა თანხა დაჯდება დამატებით სტადიონის უეფას სტანდარტების შესაბამისობაში მოყვანა. ვინმე პასუხისგებლობის საკითხი არ უნდა დადგეს თქვენი აზრისთვის, ამდენ წლის განმავლობაში უკვე ამდენი მილიონი ლარი დაიხარჯა და სტადიონი არ აქვს. ერთად მოუმეცით საშუალება, რომ ადგილზე გავეცნო, ზუსტად კომიტეტის ჩატარება ამას გულისხმობს, რომ იქ ადგილზე მოხდება შესაბამისი საპასუხისგებლო, ასე ვთქვათ, მიმართულებების პასუხისგებლობის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა. ჯერ არ მოგითხოვიეთ დოკუმენტები ამ ბოლო ინფორმაცია არ გაქვთ? კონკრეტულად ამ თემაზე არ ქონია. ჯერაც არ ვიცით ჩვენ ზუსტად როდი შეიძლება ზუგდიდში საფეხბურთო სტადიონის მშენებლობა დასრულდეს. ფოთისა და ზუგდიდის სტადიონებისგან განსხვავებით, ბათუმის ახალი საფეხბურთო არენა, რომელიც გადამხდელებს 145 მილიონი ლარი დაუჭდათ, მართველი პარტიის სავიზიტო პარადია. ბოლო 6 თვის განმავლობაში სტადიონი ოცნების ორმა პრემიერმა დაათვალიერა, მათ შორის ირაკლი ხარიბაშვილმა ორჯერ. 15 წელი ბათუმის დინამოს საშინაო მატჩებს ხან ქობულეთში თამაშობდა, ხან სოფელ ანგისაში საკუთარ ბაზაზე. 1925 წელს აშენებული ძველი სტადიონი 2006 წელს ბულვარის გაფართოებას შეეწირა. ბათუმის ახალი სტადიონი ერთადერთია ბოლო წლებში აშენებულ საფეხბურთო არენებს შორის, რომელიც დათქმულ ვადაში 2020 წლის შემოდგომაზე დასრულდა. თუმცა პროექტში დაშვებულ სერიოზულ შეცდომას ვერც ეს ძვირადღირებული არენა აცდა. 2020 წლის 21 და 26 ნოემბერს გამართული ორი საფეხბურთო მატჩის შემდეგ ახლად გახსნილი სტადიონი ისევ დაიკეტა. ბუნებრივი მინდვრის საფარი მთლიანად გამოვიდა მწყობრიდან და სასწრაფოდ შესაძლებელი გახდა. იმ პერიოდში, როცა გამართა თამაში, ეს იყო ზამთრის პერიოდი, ანუ ზამთარი წყება ნოემბრის მეორე ნახევარი იყო უკვე, როცა ბალახი იყო ჯერ კიდევ ვეგეტაციის პროცესში. თუმცა ალბათ კითხვა გაგიჩნდება, თუ ვეგეტაციის პროცესში იყო თამაშიათო ჩაატარეთო და შესაბამისად თამაშ ჩატარებას რაც შეიძლება ჩატარდა იმიტომ ორივე თამაში, რომ სამშენო სამუშაოები იყო დასრულებული სტადიონზე ამ შემთხვევაში და მიმდინარეობდა მთელი ინფრასტრუქტურის ტესტირება. ბათუმის საფეხბურთო სტადიონზე გითხარით, რომ არის ნახევრად გადახურული ტიპის კონსტრუქცია, სადაც იყო პრობლემები ზისხვიობის დაცემასთან დაკავშირებით, რაც უქმნიდა ბალახს ფოტოსინთეზის გამოთარების და ფესტოსისტემის გამოთარების პრობლემას. საბოლოოდ ყველაფერი ორკვირიან წვიმას დაბრალდა და დაზიანებული ბუნებრივი მინდვრის ჰიბრიდული საფარით შეცვლა მშენებელმა კომპანია ანაგმა, რომელმაც ბათუმის სტადიონის ტენდერი უკონკურენტოდ მოიგო, მოულოდნელად თავის თავზე აიღო. საფარის შეცვლის ღირებულებას, რომელიც ანაგმა ირლანდიურ კომპანიასთან ერთად განახორციელა, კომპანია არ ახმაურებს. როცა ამ ხელა პროექტი შენდება და ამ პროექტი შეიძლება ამ ძალიან დიდი ლაქა დაეთყოს ასეთი თემის გამო, ჰიბრიდული საფარი, რომელიც რამოდენიმეჯერ უფრო ძვირი დაჯდა, ვიდრე მხოლოდ მილიონი, ეს მთლიანად დაფინანსებული იქნა ჩვენი მხრიდან და ამაში სახელმწიფოს დაფინანსება აღარ მომხდარა. ბათუმის ახალი სტადიონის ახალ ჰიბრიდულ მინდორს დასჭირდა ხელოვნური მზე და გამოცხადდა დამატებით 1.600.000 ლარის ღირებულების ტენდერი ხელოვნური მზის სისტემის დამონტაჟებაზე, რომელმაც მინდვრის საფარის მდგრადობა უნდა უზრუნველყოს. შეიქმნა ზისხვიობის დაცემის პრობლემა თავად მინდვრის საფარზე, ამიტომ საჭიროება გახდა ამისი, რომ შეძლებელი იყო ხელოვნური მზე. აჭარის მთავრობას ბათუმის სტადიონის პროექტი, რომელიც ბაზრის კვლევის საფუძველზე შერჩეულმა თურქულმა კომპანია ბაჰადირ ქულ არქიტექტსმა შეასრულა, 767.000 ლარი დაუჭდა. რატომ არ იქნა პროექტირებისას გათვალისწინებული სტადიონის მდებარეობა, გადახურვის სპეციფიკა და აჭარის კლიმატური პირობები, რამაც ახლად დაგებული ბუნებრივი მინდვრის საფარი გააფუჭა, ადგილობრივ მთავრობას ასეთი პასუხი აქვს. ვიცი პასუხისგებლობაა ბატონო თორნიკე, რომ ორი მატჩის შემდეგ მინდორი გაფუჭდა. გამარჯობა, არის ჩვენი პასუხისგებლობა. ეს სტადიონიც არის ჩვენი. მე დაგათვალიერებინებ მინდორს რა და ნახავთ რა მინდორი. რატომ გაიზარდა ბატონო ჯალბა სტადიონის შენახვის ხარჯები თქვენი ეძოთ ჰიბრიდულ საფარს? ჩანიშნეთ პიართან და გიპასუხეთ, ხო ხედავთ? დღეს ზეიმობ. ბათუმის ახალი სტადიონი დამოუკიდებლობის პერიოდში აშენებული ყველაზე დიდი და ყველაზე ძვირი საფეხბურთო არენაა. აჭარის ბიუჯეტს ახალი სტადიონის შენახვა სავარაუდოდ წელიწადში მილიონი ლარი დაუჭდება. დასავლეთ ევროპასა და ამერიკაში როგორც წესი სტადიონები დანახარჯს 10-15 წლის შემდეგ იღებენ. აღმოსავლეთ ევროპასა და რუსეთში კი 50 წლის შემდეგ. არსებობს თუ არა გეგმა, რომ ახალი სტადიონი არ იყოს წამგებიანი და ისევ გადამხდელების ჯიბეს არ დააწვეს? ამაზე პასუხი თავისუფლების მონიტორმა ვერ მიიღო. დაპირების მიუხედავად აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა ჩვენთან შეხვედრა აღარ ისურვა. 2023 წელს საქართველოს რუმინეთთან ერთად 21 წლამდე ფეხბურთელთა შორის ევროპის ჩემპიონატს უნდა უმასპინძლოს. ამ დროისთვის სრულ მზადყოფნაში უნდა ჰქონდეს ორი სტადიონი თბილისში.
ბათუმისა და ფოთის საფეხბურთო მოედნები და ორი სათადარიგო არენა ზუგდიდსა და ლანჩხუთში.